საქართველოსა და რუსეთის საარაგმო დაპირისპირებაც დასასწრები ბილეთების გაყიდვა დღეს დაიწყო. ბილეთების პასი 3 და 5 ლარია. გულშემატკივრებს მათი შეძენა ბორის ბაიჭადის სახელობის დინამო არენის სალაროებში 22 თებერვლის შეხვედრით ყოველ დღე 11-დან 18 საათამდე შეიძლება. აღსანიშნავია, რომ რუსეთის ნაკრებს საქართველოში რამდენიმე ათეული გულშემატკივარი ჩამოყვება, მათს ასევე დაესწრება აიერბის პრეზიდენტიც. ყველას მოგიწოდებთ, რომ იყიდოთ ბილეთები, მოხვიდეთ დინამო არენაზე 22 თებერვალს, თამაში 5 საათზე იწყება, იმისათვის რათა გვერდში დაუდგეთ ჩვენ ბიჭებს, ბორჯღალოსნებს, გავამხნევოთ ბიჭები, ლელო-ლელო საქართველოს ძახილით, რა თქმა უნდა, და ნამდვილი საარაგბო ტრადიციული გულშემატკივრობით. 10 ბილეთი შევიძინე და ყველას მოუწოდებ, რა თქმა უნდა, მოვიდეს არა მარტო რუსეთთან, არამედ სხვა თამაშებს, რუმინეთთან გვექნება ერთოში. ძალიან მნიშვნელოვანი მატჩი და სტადიონი თუ გავისება, კარგი იქნება. მარტო რუსეთთან უდადია. სპორტენაცია.